1895 წლიდან 1907 წლამდე საქართველოს ნაღები საზოგადოება ყოველ წელს ძველი სტილით 20 ივლისს, ახალი სტილით კი 2 აგვისტოს ამ სახლში იკრიბებოდა. სახლში, სადაც საქართველოს სულიერი მამა ცხოვრობდა. შემდგომში უკვე საქართველოს უგურგვინო მეფედ წოდებული წმინდა ილია მართალი ჭავჭავაძე. ისინი აქ მოდიოდნენ, რათა მისთვის ანგელოზის დღე, წმინდა ილია თესპიტელის ხსენების დღე მიელოცათ. წლიურად აღნიშნავდა თავისი ანგელოზის დღეს და იკრიბებოდა უამრავი ხალხი. ეს ერთგვარი სახალხო დღესასწაული იყო ამ ხარისათვის განსაკუთრებით. იმიტომ რომ მთელი ეს ამ ხეობის ადამიანები და არა მარტო ამ ხეობის ხალხი, არამედ უამრავი სტუმარი თბილისიდან, საქართველოს სხვადასხვა კუთხეებიდან, სხვადასხვა ეროვნების წარმომადგენლები ხშირად ჩამოდიოდნენ თითქმის ყოველწლიურად და ულოცავდნენ ილიას ანგელოზის დღეს. იმდენად ახლა მასშტაბური იყო ეს დღესასწაული, რომ წარმოიდგინეთ ხალხის რაოდენობა. ახლა არავის არ დაუთვლია, მაგრამ თვითონ იმ ხარჯით, რა ხარჯსაც ილია ეწეოდა ხოლმე ამ დღესთან დაკავშირებით, თვითონ მასშტაბებზე მიუთითებს. აი, თქვათ, ერთი ილიაობის დღე არის აღწერილი, როდესაც 9 ძროხა დაიკლავა. წარმოიდგინეთ, რამდენი სტუმარი უნდა ყოფილიყო, რომ ამდენი ამისთვის ემასპინძლა. ეს დღე ამ დღეს ილია ჭავჭავაძე აქცევდა ხოლმე საერთოდ კივილის გამოხატვის დღეთ და აქ შეკრებილი ხალხი, განსაკუთრებით გლეხები კი ადრეც უფრო მთელი წლის განმავლობაში ჰქონდა ხოლმე ილიას შეხვედრა მათთან, მაგრამ ამ დღეს ყველა მოდიოდა თავისი საჩუქრით, მილოცვით და ეს სტუმრებიც, რომლებიც უცხოეთიდან იყვნენ ჩამოსულები, საქართველოდან იყვნენ მოსულები, ყველა თავის გასაჭირს იმ პრობლემებზე, იმ საკითხებზე მსჯელობდნენ, რაც აწუხებდა ქვეყანას. და ერთგვარი მოსინჯვა იყო წლიდან წლამდე თითქმის აი რა გაკეთდა, აი ილიაობიდან ილიაობამდე. და ბევრი საინტერესო რაღაც არის მოსაგონარი, როდესაც აქ პირველად არტურ ლაისტი მოვიდა, ეს 86 წელი იყო, 1886 წელი. იყო აღფრთოვანებული გარემოთი აქაურობით და ერთი ის აღნიშნავდა, რომ ის დამოკიდებულება, რასაც გლეხები გამოხატავდნენ ილიასადმი, როგორც სიყვარულსაც გამოხატავდნენ, რა პატივისცემასაც, ეს ერთხელ კიდევ მიუთითებდა თვითონ ილიას მნიშვნელობაზე და იმ გაცნობიერებულ მნიშვნელობაზე, რაც ილიას ჰქონდა თავისთავად, რაც ილიას ჰქონდა, რა დანიშნულებას ჰქონდა ქვეყნისათვის. წმინდა ილია მართლის სიკვდილის შემდეგ სახალხო დღესასწაულები საგურამოში შეწყდა. წმინდანის თანამეცხედრე ოლღა გურამიშვილი, მიუხედავად იმისა, რომ ილიას გარდაცვალებიდან 20 წელი კიდევ იცოცხლა, აქ აღარასოდეს ჩამოსულა. საგურამოს აგარაკი წერა-კითხვის განავრცელებელ საზოგადოებას გადაეცა. გულაგის გადამტვები ჯგუფი საგურამოს მუზეუმს დილიდან ეწვია, თუმცა ჩვენთან გასაკვირად მხოლოდ მუზეუმის თანამშრომლები დაგვხვდნენ. მოგვიანებით კი ყველა ქართველისთვის უსაყვარლესი მსახიობი, ქართული კინოს ალუდად წოდებული თენგიზ არჩვაძე შემოგვიერთდა. მიუხედავად ჯანმრთელობის ცუდი მდგომარეობისა, ვერ მოვითმინე და ამ დღეს ტრადიცია ვერ დავარღვიაო. რატო ჩამოვედი? ილიაობა. მაგის გამო ჩამოვედი. შარშან ვერ ვიყავი ფეხზე და ვერ მოვედი და ძალიან გული მეტკინა. წელსაც ახლა გუშინ გამოდი სამწუხაროდ. გუშინ წინ სამშაბათს საღამო. მაინც. ვინ არის თქვენთვის ილია? ოხ, კარგით. ილია მარტოჩენსკია საქართველოსთვის. უგურგვინო მეფე შეარქვეს ქართველმა. ქართველმა კაცმა ხალხს გულისხმობს. უფრო მეტი მიხეილ ჯავახიშვილის მოგონებებში არის, რა. სტუდენტები ვიყავითო და ილია წინამძღიშვილმა წამოგვიყვანა აქეთ. მოვიდა ილია გაშლიდა გლეხობას სალკეს უფრას, ლაისტი იყო თუ ის იყო იმათ. სხვა უფრა ქონდა და მოწაფეებს, წინამძღენთკარის მოწაფეებს გაუშალა და ილია მუთხრა რომ კითხე რომ ვინ სადაპირებს გაგრძელებას.
მე მინდა სოფლის მეურნეობას გავუყო და ოდესაშიც ჯავახიშვილს ვიტყვია. შემაქო ძალიან. მიხეილ ჯავახიშვილს კრიტიკოსები ილია მართლის სულიერ მემკვიდრედ თვლიან, თუმცა წმინდანის სიყვარულს არა მხოლოდ მიხეილ ჯავახიშვილი, მთელი თაობა გაყვა, თაობა, რომელიც საქართველოს თანამდე სულად იქცა. ახლა როცა ამაინგან ესე გადავყურებ ამ მშვენიერ ბაღს, ესეთი აზრი გამიჩნდა, რომ ეს ხეები ალბათ ილიას დროს, რა თქმა უნდა, უფრო პატარები იყვნენ და უფრო კარგად ჩანდა სოფელი. სოფლიდან კი ჩანდა სადღაც გორაკზე აშენებული დიდარი კაცის სახლი, რომელშიც ცხოვრობდა მემამული. და მათ არ იცოდნენ ალბათ ნამდვილად ბოლომდე თუ რას ფიქრობდა ეს კაცი. არადა ამ სახლში ბევრი სიკეთე, ასე ვთქვათ, იბადებოდა, იქმნებოდა, ყალიბდებოდა, იყო ჯაბაასი, იყო ფიქრი და ასე შემდეგ. საერთოდ თუ გინდა ილიას ნაღვაწის შედეგზე ვილაპარაკოთ, აი წარმოიდგინეთ, როგორც ესე იგი რაღაცა ადრეულ გაზაფხულზე რომ ამოიყრება რაღაცა ბალახი და რაღაცა დაამშვენებს გარემოს, ასე მოხდა ქართულ საზოგადოებრივი ცხოვრების ასპარეზზე. მარტო სახელებს ჩამოვთვლი: ექვთიმე თაყაიშვილი, ივანე ჯავახიშვილი, მიხაკო წერეთელი, მიხეილ ჯავახიშვილი, ფილიპე გოგიჩაიშვილი, რევას გაბაშვილი, მეთოჩემო ვახტანგ კოტეტიშვილი, რომელი ერთი ვთქვა. ესე იგი, ეს იყო სწორედ შედეგი ილიას მოღვაწეობისა. იმიტომ რომ ამ ადამიანებს თითქმის ყველას ჰქონდა საოცარია, მაგრამ აი ესე თამამად ვიტყოდი, პროტესტანტული სული. და ეს იყო სურვილი საკუთარი ქვეყნის მსახურებისა. საკუთარი ქვეყნის მსახურებისა. ის რაც გააკეთა ექვთიმე თაყაიშვილმა, ვთქვათ, ეს ხო არ არის რიგითი მოვლენა და ჩვენ ყველამ ძალიან კარგად ვიცით. თუ დაფიქრდები ამ კაცის ღვაწლზე, მაშინათვე მიხვდები, რომ რაღაცა დიდი მოვლენის სიახლოვეს უნდა დაბადებულიყო ასეთი დამოკიდებულება. იგივე ივანე ჯავახიშვილი. ესეც ხომ აი რომ იტყვიან ბოლომდე მსახურებაა საკუთარი ქვეყნისა. დღეს ყოველი რიგითი მოღვაწე გაიძახის მეო და ივანე ჯავახიშვილი, რომელმაც შექმნა ერთი დიდი დარგი ჩვენი მეცნიერებისა, თავიდან ბოლომდე შექმნა ეს დარგი, ამბობდა, რომ ჩემი ღვაწლი ეს არის ჭიანჭველი ზღვაწლი მასთან შედარებით და ასე შემდეგ. ანუ თამდაბლობა, ეს მართლაც რო აი რელიგიით ნასაზრდოები, ბიბლიით ნასაზრდოები, ბიბლიური თამდაბლობა და რეალური საქმის კეთება. ალბათ ეს იყო ის იდეალი, რაც უნდა დაენახა ილიას მომავალ ქართულში და ეს მართლაც იყო. მაგრამ ეხლა ვიქნები ალბათ ძალიან შაბლონური, მაინც ვიტყვი, რომ არა ის საშინელი რეპრესიები ქართული ინტელიგენციის წინააღმდეგ, რომელიც ბოლშევიკურმა რეჟიმმა, ასე ვთქვათ, თავისი არსებობის ერთ-ერთ უმთავრეს ქვაკუთხედად გაიხატა, ალბათ ჩვენ დღეს არ მოგვიწევდა ნატრა იმისა, რომ ნეტავი კიდევ ერთხელ გაგვახსნევინა წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება. ასე რომ, რა თქმა უნდა, ილიას მოღვაწეობა შედეგიანი იყო და ძალიან შედეგიანიც იყო. ერთი მომენტია გასათვალისწინებელი. ჩვენს მწერლობას ხშირად უკიჟინებდნენ ყოველ შემთხვევაში განსაკუთრებით ახალი თაობა და ეს გასაგებია, იმიტომ რომ ახალი თაობა უნდა მოვიდეს ეპატაჟით, უნდა მოვიდეს ძვლის დაგმობით, სხვანაირად ის ადგილს ვერ დაიმკვიდრებს, ასე მოეცნენ თავის დროზე ცისფერყანწელებიც, მაგრამ ისინი პირდაპირ ამბობენ, რომ აი ქართველი მწერლები ესენი არიან მითოპოეტური აზროვნებით შეპყრობილი ადამიანები, არაფერი საერთო მათ რეალობასთან აზროვნებით არ აქვს, მათი მწერლობა ეს არის მეტაფორული აზროვნება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არ იყო ეს ასე მთლად. იმიტომ რომ დასწლოდა ილიას და მის შემდგომ თაობას, ჩვენ ძალიან ბუნებრივად გადავინაცვლებდით ლიტერატურა ცენტრისტული საზოგადოებიდან სოციოცენტრისტულ საზოგადოებაზე. და ამის წინაპირობებს უკვე ილიას დროს ეყრებოდა საფუძველი. ის რაც მოგვიანებით რეზო გაბაშვილმა თქვა და ეს უკვე მე-20 საუკუნის პირველი აწლეულებია, რომ გაიგეთ ბოლოს და ბოლოს მხოლოდ მწერლობით და ლექსების წერით არ შეიძლება ქვეყნის გადარჩენა და საჭიროა ეკონომიკის აღორძინება, ეს ხომ ილიასგან მოდის. ანდა ფილიპე გოგიჩაიშვილი რო წერდა, რომ ბევრი თვისება გვიშლის ქართველებს ხელს, რომ ავაღორძინოთ ეკონომიკურად ჩვენი ქვეყანა. ეს არის აზნაურული ფსიქიკა, ეს არის ინდივიდუალიზმის უქონლობა, ეს არის შრომისადმი არასწორი დამოკიდებულება. ეს საიდან მოდის? ესეც ხომ ილიასგან მოდის. ასე რომ
ესე იგი მე ჩემთვის როგორც რიგითი ლიტერატურისთვის სრულიად თვალნათელი ხდება ის სრულიად ფასდაუდებელი ღვაწლი, რომელიც ილიამ გასწ. ფაქტობრივად ტიციან ტაბიძეს აქვს ასეთი რამ ნათქვამი, რომ ილია ჭავჭავაძემო კიდევაც შექმნა მე-19 საუკუნე და კიდევაც დაკირა თავისი სისხლითო. თუნებას მომცემთ მე ასე ვიტყოდი, რომ ილია ჭავჭავაძემ მარტო მე-19 საუკუნე კი არ შექმნა, არამედ ხელახლა შექმნა ქართული ერი. ამიტომ ჩვენ არ გვაქვს უფლება, რომ ეს დავიწყებას მივცეთ. სიყვარული ქართლის ბედსაყრელი წმინდა ილია მართალი ჭავჭავაძე სწორედ აქ ამ ეზოში ქმნიდა თავის უკდავ ნაწარმოებებს. აქ გაატარა თავისი სიცოცხლის უკანასკნელი დღეები. დღეს კი ეს ეზო მისი ანგელოზის ხსენების დღეს ცარიელია. ქართული ერი ალბათ უნდა დაფიქრდეს ამაზე და კიდევ უფრო მეტად შეიყვაროს და დააფასოს წმინდა ილია მართალი ჭავჭავაძე, ადამიანი, რომელმაც მხოლოდ და მხოლოდ საქართველოსთვის, თავისი სამშობლოსთვის იცხოვრა, იღვაწა და შეეწირა კიდეც მის სიყვარულს.